მოგესალმებით, მეგობრებო. დღეს ჩვენ გვექნება ტრენინგი ახლებისათვის. მე გახლავართ მზია კერესელიძე, კომპანია Skyward Community-ის ექსპერტი. 2017 წლიდან ვარ ამ კომპანიაში. უსაყვარლეს საქმეს ვაკეთებ, ჩემთვის უსაყვარლეს საქმეს, ძალიან მომწონს ეს პროექტი. და მისი განვითარებისათვის, ასე ვთქვათ, დიდ ღვაწლს ვეწევით. არა მარტო მე, არამედ საქართველოში საკმაოდ დიდი გუნდი მუშაობს ამაზე, ხო? მე ვარ რეგიონალური განვითარების კურატორი 2017 წლიდან და ამავე დროს პარალელურ რეჟიმში კომპანიამ გადაწყვიტა რომ გადაემზადებინა თავისი თანამშრომლები, ექსპერტები, კურატორები, ლიდერები და ჩვენ ესწავლება გავიარეთ დღეს საქართველოს ლიდერთა საბჭო არის შემადგენლობით 6 კაცის შემადგენლობით ევროპული კოუჩის ფედერაციის სტუდიის წევრები ვართ. ვართ ასევე უკვე კოუჩები. ასე ტრენინგებს ჩვენი პარტნიორებისათვის, როგორც ახლებისათვის, ასე ლიდერებისათვის და ასე შემდეგ. და დღეს ჩვენ ჩავატარებთ ასე ვთქვათ ერთ-ერთ ასე თემას, რასაც თითქმის ყოველ შაბათს ვაკეთებთ ჩვენ. თითქმის კი არის სისტემატურად ვაკეთებთ ამავე დროს ტრენინგების გარდა გვაქვს პრეზენტაციებიც. და დღევანდელი თემა, საერთოდ მე რაც მიყვარს, არის აბსოლუტურად ახალი ადამიანებისათვის, რომლებსაც უნდათ რომ ნაბიჯები გააკეთონ იმისათვის, რომ წარმატებას მიაღწიონ ჩვენ კომპანიაში. რა არის წარმატება ჩვენ კომპანიაში? რა არის ეს? ეს არის, მეგობრებო, როდესაც ადამიანი შექმნის თავის შემოსავალს ამ პროექტში, სწორედ Skyward Community-ის ბიზნეს პლატფორმის მეშვეობით. რატომ ლაპარაკობთ შემოსავალზე? იმიტომ ლაპარაკობთ შემოსავალზე, რომ კომპანია 2014 წლიდან თვითონ ინვესტორს თავაზობს მეთოდს გამომუშავებისა, რომელიც ძალიან კომფორტულად მუშაობს 2014 წლიდან, ასევე გაუკეთდა ძალიან დიდი რეკლამა და პიარი ამ პროექტს და ამ პროექტში ჩვენს პროდუქტს, რომელიც არის ანატოლი ორენსკის 32%-ის აქციების ნაწილის გაყიდვა ბაზარზე. და აი ამ წლების განმავლობაში სწორედ ამ თემებზე მუშაობს ჯგუფი, რომელსაც აინტერესებდა ბიზნეს პლატფორმა Skyward Community-ს. დღეს ჩვენ განვიხილავთ საკითხს, რომელიც ეხება კონკრეტულად 4 ნაბიჯიან სისტემას. 4 ნაბიჯი ნიშნავს, მეგობრებო, როდესაც დღეს ეხლა პარტნიორები გვესწრებიან, ფაქტიურად ამ პარტნიორებისთვის იქნება ახალი ეს თემა, მადლობა ვინც დაესწრება. და 4 ნაბიჯიანი სისტემა არის მეთოდი, მუშაობის მეთოდი, რომლითაც ადამიანს, ინვესტორს, რომელიც უკვე არის ჩვენი პარტნიორი, გაკეთებული აქვს ინვესტიცია. თუნდაც აქვს განმადებით გაკეთებული ან სრული გადახდა, მას აინტერესებს შემოსავალი რამდენიმე მიზნით. ერთი არის მაგალითად შემოსავალი, რომ მას ჭირდება ეკონომიურად ეს. მეორე არის, რომ აქვს გაფორმებული განმადების სისტემა და უნდა რომ თავისი შემოსავლებით დაფაროს ყოველი თვის განმადება. მესამე არის, რომ მას ჭირდება განვითარება, წინსვლა და კვალიფიკაციები. მეოთხე არის, რომ იგი სულითა და გულით უჭერს ამ პროექტს მხარს და უნდა რომ რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი მიზანი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, რა მიზნითაც ადამიანები ამ პროექტში, ამ პლატფორმაზე მუშაობენ. დღეს მე მინდა ვილაპარაკო იმ ნაბიჯების შესახებ, რომელიც ხელსაყრელი, მარტივი, მისაწვდომი იქნება თვითოული ინვესტორისათვის, თუ კი მათ ბიზნეს პლატფორმა აქვს ამორჩეული, ხო? პირველი ნაბიჯი, მეგობრებო, არის დაპატიჟების ნაბიჯი. ესე იგი, თუ ჩვენ ავიღებთ საკითხს, როგორ დავპატიჟოთ ადამიანები, რა მეთოდით შეიძლება ჩვენ ისინი დავპატიჟოთ, არსებობს რამდენიმე მეთოდი. დღეს ჩვენ ამ თემას თითქმის ყოველ 4 შაბათს გავდივართ, მაგრამ მე ყოველ თემაში ამ 4 ნაბიჯში უღრმავდები იმ საკითხებს, რომელიც დღეს უფრო აქტუალურია. მე მაგალითად გავიგე ჩემი გუნდისგან, რომ აქტუალური დღეს არის დაპატიჟების მომენტი ჩვენი სანაცნობო სიიდან. რატომ? იმიტომ რომ ძირითადად დღეს მომუშავე პარტნიორები არიან გადართული ლიდო გენერაციის პროგრამაზე, სადაც ადამიანები თვითონ შემოდიან დაინტერესებულები რეკლამის შემდეგ, სამწუთიან რეკლამას უწევენ სოციალურ ქსელებში და აქვე მინდა ვთქვა თვითონი პარტნიორის გასაგონად, რომ იცოდეთ ერთი რამ: რეგისტრაცია, ვერიფიკაცია, ინვესტირება, რეგისტრაცია და ვერიფიკაცია შეიძლება უამრავმა ადამიანმა გაიაროს, კიდაც არ გიცნობთ ეს მაინც, მაგრამ თუ თქვენ გინდათ, რომ ის მალე გახდეს ინვესტორი, ყველაზე მარტივია მუშაობა სანაცნობო სიასთან. სანაცნობო ბაზარზე.
იმიტომ რომ ცივი კონტაქტი, რეალურად ცივი კონტაქტია სოციალურ ცელებიდან მოსული დაინტერესებული ადამიანით, აი ეს ცივი კონტაქტი მეგობრებო, ხო? ძალიან ძნელი სამუშაოა. ძნელი რა გითხეთ? ხანგრძლივი პერიოდი ჭირდება, რომ ეს სამუშაო ჩაატაროს ჩვენო პარტნიორმა. ხანგრძლივი პერიოდი. ხანგრძლივი პერიოდი ნიშნავს, რომ დიდი ენერგია ჭირდება, დრო ჭირდება, რამდენიმე ზარი ჭირდება და იმედგაცრუება ძალიან დიდია. აქ ძირითადად მუშაობს სტატისტიკა. 100-დან მაგალითად 10 ადამიანი რომ გამოდგეს დაინტერესებული რეალურად ეს კარგია. და 10 ლიდიდან მაგალითად ერთმა რომ გადაწყვიტოს რეგისტრაცია, ესეც კარგია. გამიგეთ? ნახეთ რამ ხელა სტატისტიკა საჭირო. ეხლა თუ ავიღოთ მაგალითად სანაცნობო სიიდან ამორჩეულ ასე ვთქვათ ჩვენს მეგობრებს, ნახლობებს და ახლობლებს. მინიმუმ ჩვენ ვიცით ეს ადამიანები რითი ინტერესდებიან, რა მიზნები აქვს, თუ ის ჩვენი ნასობია, ხო? როგორ შეიძლება მოეწეროს და დაინტერესდეს ჩვენი პროექტით, ხო? რა პერიოდში შეიძლება მასში ხმეროთ, სად მუშაობს, სად ცხოვრობს, რითი სუნთქავს, რა ინტერესებს და ასე შემდეგ, ხო? ნაცნობ ადამიანთან განხორციელებული ზარი დაპატიჟებისათვის ზუსტად შეგვიძლია მოვარგოთ მის ხასიათს, მის მენტალობას, მის აზროვნებას, მის მიზნებს, მის ცხოვრებას და ასე შემდეგ. აი რითი განსხვავდება, ნახეთ? ცივ კონტაქტთან ურთიერთობა იწყება შაბლონური ტექსტებით, რაც ყველაზე უნდა იმუშაოს და დადგენილია ეს ტექსტები და ეს სკრინ, ისენი რა ქვია, სკრიპები, რომელიც დაზეპირებული ტექსტი შეგვიძლია ველაპარაკოთ და ყველას ერთნაირად და მაინც ვერ გამოიხატება მისგან რეალური ურთიერთობა არ ყალიბდება და ნაცნობ ადამიანთან თავიდან ბოლომდე გაქვს წინასწარ განჭრეტილი რა შეიძლება მოხდეს ამ ზარს, რა შეიძლება მოხდეს შენ დაბადებას, რა შეიძლება მოხდეს პირველი ნაბიჯის მერე მეორე ნაბიჯს და ასე შემდეგ. გამიგეთ? ესე იგი ნაცნობი რომელთანაც ჩვენ გვინდა დაკავშირება, აქ უკვე უნდა ამოვარჩიოთ იმის მიხედვით ტექსტი, დაბადებების სტილი, დარეკვა თუ მოწევა თუ ყავაზე დაბადება თუ ასე შემდეგ, იმის მიხედვით ვის ველაპარაკებით ჩვენ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუ ავიღებთ მაგალითად ახლა შაბლონურ ტექსტების მოცემაც არ მინდა, იმიტომ რომ ყველას თავის სანაცნობოში აქვს თავისი იმიჯი. ყველას თავის სანაცნობოში აქვს თავისი მიდგომა ახლობლებთან და მესამე რაც ყველაზე მთავარია, ყველა ადამიანს თავის სანაცნობოში აქვს თავისი ავტორიტეტი. ავტორიტეტი არ იგულისხმება მაგალითად რომ ის უნდა იყოს აუცილებლად თანამდებობის პირი, რაღაცა განთქმული ადამიანი, ბევრი სიკეთე კონდეს გაკეთებული ასე შემდეგ. აბსოლუტურად არა. ავტორიტეტი ნიშნავს შენ როგორ გესმის ეს ურთიერთობები, შენ როგორ აკეთებ უკავშირ შენ სამეგობრო წრესთან და ისინი როგორ აღიქვამენ და როგორ ღებულობენ შენგან ამას. თუ გინდათ რომ მიიღოს თქვენი დაპატიჟება თქვენმა ახლობელმა, ნაცნობმა, ხო? ესე იგი სწორი უკავშირები უნდა გავაკეთოთ. ჩვენ უნდა გავიდეთ სწორად ამ ადამიანთან დიალოგში. იგივე ტელეფონის ზარის დროს, იგივე თუნდაც ამ შეხვედრის დროს. მე მაგალითად შემიძლია ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ, როგორ ვიყენებდი მაგალითად სანაცნობო სიას ჩემი საქმიანობისათვის. პირველ რიგში ყველამ კარგად იცოდა მაგალითად ჩემ სანაცნობოში, რომ მე სიახლეები ძალიან მიყვარს, რომ ახალ-ახალ საქმეებს ვიწყებ და ვაკეთებ, ინტერესები მინიმუმ, ხო? და არიან ადამიანები ჩემს გარშემო, რომლების აზრს მე ვითვალისწინებ და მაინტერესებს მათი აზრი. და არიან ადამიანები ჩემს გარშემო, რომლებსაც ჩემი მოწევა, დაბადება, ზარი და ასე შემდეგ უხარიათ. აი ამ ჯგუფებიდან მე ამოვარჩიე რამდენიმე ადამიანი და იმ რამდენიმესთან დავიწყე მუშაობა. რა არის ეს მუშაობა? გავაკეთე პირველი ზარი არაპირდად დაბადების, არადა დათბობის სიტუაციის დათბობისათვის. სიტუაციას როდესაც ათბობ, ეს ნიშნავს, რომ შენ ამზადებ ამ კლიენტს, ამზადებ ურთიერთობისათვის. არაფერთან შეიძლება 2 და 3 წელი რომ გავიდა, შენ დაურეკო და იმში შეთავაზება გაუკეთო. ეს არაფერთან შეიძლება და ძალიან კარგად ხდება ხოლმე, ხანდახან ხშირად ხდება ასე, როდესაც თქვენ ფიქრობთ ადამიანებზე, რომ მოიწვიოთ, დაბადიშოთ და შეთავაზებები გაუკეთოთ და ხშირად ფიქრობთ ამაზე, ალაგებთ თქვენთვის გეგმებს, როგორ შეიძლება შეხვედრა მოხდეს, როგორ შეიძლება დაბადება მოხდეს და ასე შემდეგ, ძალაუნებურად ხანდახან ეს ადამიანები ჩვენ ხვდებია ხოლმე. ხდება ასე ძალიან ხშირად. იმიტომ რომ ჩვენ რაზედაც ფიქრობ, თითქოს სამყარო ამას გვიგრუნებს შემდეგ ჩვენ ნაფიქრალს. ასე რომ დაბადების თემაში დღეს აუცილებლად გავითვალისწინოთ, წინაშეხვედრებზე უფრო ცივ კონტაქტებზე იყო ხოლმე ლაპარაკი, გავითვალისწინოთ ჩვენი სანაცნობო წრიდან ეს ადამიანები რა ნიშნით შეიძლება დავაჯგუფოთ
შემდეგ ამ ჯგუფებზე ვიმუშაოთ. რა ნიშნით შეიძლება დავაჯგუფოთ? პირველ რიგში ვიცოდეთ, რომ არავითარ შემთხვევაში არ ვაჯგუფებთ იმის მიხედვით, ვის რისი საშუალება აქვს. აქ უფრო მეტად დაინტერესების კუთხით, სიახლეების მიღების კუთხით, განვითარების კუთხით, ვინც არიან ასეთ ადამიანებზე, პირველი შეიძლება იყოს ეს ვერსია და მე როგორ დანარჩენი ყველა დავაჯგუფოთ სხვადასხვა ჯგუფებად, ხო? ეს არის პირველი დაპატიჟების ნაწილი. მეორე, ნახეთ, როგორი მარტივია. შეიძლება უბრალოდ გავაკეთოთ ზარი, უბრალოდ დავაკეთოთ ყველაზე ადამიანები, უბრალოდ შეხვედრათ ხოთ, გავესაუბროთ, ასე ვთქვათ. პირდაპირ დაპატიჟება გავაკეთოთ, პირდაპირ დაპატიჟება გავაკეთოთ, ამას დავრჩოთ გასაუბრება და მეორე ნაბიჯი არის, აუცილებლად მომიკითხავთ ადამიანს, თქვენ რითი ხართ დასახმებული, მით უმეტეს დღეს, როდესაც სამსახურის თემა არის ძალიან პრიორიტეტული ბევრისთვის. აუცილებლად მიიღეთ ასეთ შეკითხვას, რომ თქვენ უნდა იყოთ მზად, მას რა უპასუხოთ. თუ მაგალითად ჩვენ დაკავებული ვართ საქმიანობით, არა მარტო Skyward Community-ის პლატფორმით, არამედ კიდევ უამრავი სხვადასხვა პლატფორმებით, მაგალითად კრიპტოვალუტებით და რომელიმე ბიოდანამატებით და ასე შემდეგ და კიდე რაღაცა დამატებითი სამსახურიც გვაქვს, ხო? თუ ჩვენ ამას ყველაფერს ვაკონტროლებთ, შეიძლება ჩვენ ამას აუდივართ ნამდვილად ბევრი მინახი ადამიანი, რომელიც ასე თქვა ძალიან აქტიურად შეუძლია 5 ადგილას, 10 ადგილას ასე თქვა გააკეთოს თავისი ინტერესები, ჩადოს და გააკეთოს თავისი საქმე. მაგრამ ყველაზე მთავარი საერთოდ ჩვენ არ უნდა შეგვეშალოს, რომ იმ თემაში, რა თემაში ჩვენ ვაკეთებ დაპატიჟებას, იმის იქეთ ჩვენ რა საქმეში ვართ, როგორ ვართ, როგორ წარმატებულები და რასთან ხებშულობთ, იმის იქეთ ამაზე აღარ უნდა ვილაპარაკოთ. თუ ჩვენ კონკრეტულად გადავწყვეტთ, რომ Skyward Community უნდა იყოს ასეთი მოზიდული ინვესტიციები, რომელიც მე შემოსავალს მომიტანს და ეს შემოსავალი საკმაოდ სოლიდურია, ხო? 15% პირადი მოზიდული ინვესტიციიდან, ხო? მაშინ თუ ასე არის, ხო? მაშინ გამოდის, რომ ხო, მაშინ გამოდის, რომ ენდანა დაინტერესდება ადამიანი ასეთი შემოსავლებით, რომ ჩვენ თუ ჩვენს გვაინტერესებს, ჩვენს მოწვეულ სტუმრებსაც ფაქტიურად ვეპატიჟებით და ვაცნობთ ჩვენს ინტერესებს. თუ კი თქვენთვის ეს არის საინტერესო, შეიძლება იგივე საინტერესო იყოს თქვენი მეგობრებისთვისაც, ხო? ეს შემოსავლები. ამიტომ ჩვენ აქცენტს ვაკეთებთ იმაზე, რა ჩვენ მოგწონს და ყველაფერი დანარჩენი 10 კომპანია, 5 საქმე, სამსახური და ასე შემდეგ, აქ არაფერ შუაში არ არის. ეს უნდა გავითვალისწინოთ აუცილებლად, აუცილებლად გავითვალისწინოთ, რომ ერთმანეთში არევა სხვადასხვა საქმიანობის შეთავაზების დროს მინიმუმ შეიძლება თანამშრომლები რომ გახდებით, ინვესტორები რომ გახდებით, მე უამრავ სხვა თემაზე შეგიძლიათ ესაუბროთ ამ ადამიანს, მაგრამ თუ ადამიანს ელაპარაკებთ აი ამ კონკრეტულ აქციებზე, შეთავაზებებზე, ხო, აქ რაღაცაში არევა არაფრით არ არის მეგობრებო მიღებული და საჭირო, ხო? ესე იგი მეორე არის, ვეცადოთ ისე გავაკეთოთ, რომ ჩვენმა სანაცნობო მეგობარმა თუ დაპატიჟებულმა სტუმარმა მოისმინოს ვებინარი ან მონაწილეობა მიიღოს პრეზენტაციაზე. ესე იგი ვებინარებისა და პრეზენტაციების სხვადასხვა არჩევანი გვაქვს. მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ პრეზენტაცია და დაპატიჟოთ, თქვენ შეგიძლიათ შეარჩიოთ ვებინარი და დაპატიჟოთ. ყველაზე კარგი შედეგი მოაქვს ცოცხალ მეგობრებო, ცოცხალ ვებინარებს და ცოცხალ პრეზენტაციებს. რა თქმა უნდა, ცოცხალი პრეზენტაცია მიმდინარეობს ახლა ამ ჩი ამ დროში და ამ დროში შედიხარ და ასმენინებ შენც უნდა იყავოცებად. ეპატიშები ამ ადამიანს დაუკნები, დააჭირე ახლა ხელი შენაი ამ ბულს, ზუმი შედი და მოусმინე მეც აკავარ და თურმე კითხები გეთქვა, ჩვენ მე ამის შესახებ კიდე ვილაპარაკებ. ყველაზე ეფექტური არის ცოცხალი პრეზენტაციები, არა ჩანაწერები და ვიდეოები, არამედ სწორედ ვებინარებზე შესვლა, მოსმენა, კითხების დასმა და ასე შემდეგ. გამიგეთ? ამიტომ ჩვენ რატომ გვიმარტივდება და გვიადვილდება პირველი და მეორე ნაბიჯი? იმიტომ რომ პირველ რიგში ის ადამიანი არის ჩვენი ნაცნობი ადამიანი, ხო? რაც შეეხება მესამე ნაბიჯს. მესამე ნაბიჯი არის მომდევნო ზარი, ქვია ამას. მომდევნო ზარი ნიშნავს, რასაც მოითხოვს მეორე ნაბიჯი შემდეგ თქვენი კლიენტი, იმის მიხედვით ვაკეთებთ მომდევნო ზარს. თუ არაფერს არ ეთხოვს, არანაირი რეაქცია ამაზე არ ქონია, შეიძლება კონტაქტიც არ გამოსულა და არ უთხია მადლობა რომ მომასმენინე, ან რა კარგი იყო, ან არ ამაკ ამის დრო, ან რაღაც ასეთე, ხო? არანაირი რეაქცია. ესე იგი უბრალოდ ვაკეთებთ შემდეგ ზარს და ჩვენ ვდგავთ შემდეგ ნაბიჯს, რა გკითხეთ, ჩვენ ვდგავთ ნაბიჯს იმაზე, რომ ამ ადამიანს ვიწვევთ ისევ ჩვენ შეხვედრაზე. არა იმიტომ, რომ ისევ ამ თემაზე უნდა ვილაპარაკოთ და ვბურღოთ, არამედ იმიტომ, რომ
ჩვენ ამ ადამიანთან ურთიერთობა გვსიამოვნებს. Და ამიტომ პირველი დაბადეჟება ეცადეთ ხოლმე რომ არ იყოს კაფე და ასე შემდეგ, იყოს თქვა ტელეფონით დაბადეჟება თუ შეიძლება და მესამე ნაბიჯი იყოს უკვე ფიზიკური შეხვედრა. აი აქ ფიზიკურ შეხვედრაზე უკვე მესამე ნაბიჯზე თქვენ შეგიძლიათ ისაუბროთ ბევრ თემებზე, იმაზე თუ როგორ მოხდით ამ კომპანიაში, საკუთარი ისტორია მოყვეთ და იმ წარმატებებზე, რომელიც თქვენ ამ კომპანიის თუ პლატფორმის მეშვეობით მიიღეთ. თუ თქვენ ეს წარმატებები არ გაქვთ ახართ ახალი, აუცილებლად მოყევით წარმატებული ადამიანების ისტორიები ამ კომპანიაში. თუაც ასეთი არის თქვენს გარშემო, ნუ შეიძლება ხო ყველაფერი ან ართულით რომ წარმატება იყოს თქვენს გარშემო ადამიანებში, მაშინ აუცილებლად უნდა მოყვეთ წარმატებები კომპანიის შესახებ. კომპანიის შესახებ, დირექტორთა საბჭოს შესახებ, რაც 2014 წლიდან არის ეს პლატფორმა. რა კეთდება, რა მიდის წინ და ასე შემდეგ. თუ ჩვენ არ აღვაქვს მასალა, რაზე ვილაპარაკოთ, ნახეთ, მე თქვენ გასწავლეთ ძალიან კარგ მეთოდს, სხვათა შორის ეს მეთოდი არის რა. შეხვიდეთ თქვენ საკუთარ პლატფორმაზე, ინფორმაციებში, სადაც ვებინარები და ასე შემდეგ არის და ახალ ამბებში შედით, გახსენით არქივი და უახლოეს წარსულში მოძებნეთ სიახლეები და თქვენ შეგიძლიათ უახლოესი წარსულის ამბები მას მოუყვეთ. მითუმეტეს თქვენს ადამიანი არასდროს არ ყოფილა ამ თემაში და პირველად ესმის დღეს თქვენგან, მითუმეტეს თითოული ახალი ამბები გამოცხადებული ყველაფერი არის მისი სიახლეები და იმდენი რაც იქ არის, ყველაფერი თუ მოუყვებით, ხო? ეს გამოვარ იმ ადამიანს საერთოდ არაფერი აღარ დაინტერესებს, იმდენი სიახლეა მეგობრებო ჩვენი პროექტის გარშემო, ხო? ამიტომ ყველაზე კარგი თემა არის კომპანიის გარშემო ვიტრიალოთ, ვილაპარაკოთ მათ მის წარმატებაზე, მიღწევებზე, ბელორუსის ეკოტექნოპარკზე, სარჟის ეკოტექნოპარკზე და ამერიკული უნივერსიტეტის ტერიტორიაზე აშენებულ აი სისტემებზე. მაგრამ ეს არ უნდა იყოს მომაბეზრებელი, ეს არ უნდა იყოს ერთი და იგივე და ეს რომ არ იყოს ერთი და იგივე, შეგიძლიათ კიდევ ვიმეორებ, შეხვიდეთ ახალი ამბების ნაწილში და იქიდან ამოიღოთ სიახლეები უახლოესი წარსულის. თუმცა ძალიან წარსულისაც შეგიძლიათ ელაპარაკოთ თქვა 2014 წელს კაფსულა როგორ ჩაიდო ბელორუსის ტერიტორიაზე. ესე შეგიძლიათ, მაგრამ დღეს როდესაც იგი უკვე რეალურად შენდება, უკვე რეალური სისტემები არსებობს და რეალურად ხალხი ამას ეხება და გრძნობენ ეს რა არის, ხო, ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანია ელაპარაკოთ იმაზე, რა რისი რეალობაც დღეს გვიდგას, ხო, სია. რას ნიშნავს მეოთხე ნაბიჯი? მესამე ნაბიჯი წლება ძალიან ბევრი საკითხი. მესამე ნაბიჯი არის უკვე დაინტერესებული, დავაინტერესოთ იმ მასალით, რა მასალასაც ჩვენ ვაწვდით. იმ მასალით, რა მასალითაც ასე ვთქვათ, ჩვენ მესაუბრებით ჩვენ სტუმარს და შემდეგ უკვე დავაინტერესოთ იმით, თუ რა შეიძლება მან მიაღწიოს უახლოს პერიოდში ამ კომპანიის მეშვეობით. მეოთხე ნაბიჯი, მესამე და მეოთხე ნაბიჯი არის უკვე დაგეგმილი ამ მეოთხე ნაბიჯი ჩვენთან ერთად. ამ ადამიანს საშუალება მიცეთ დავგეგმოთ მეოთხე ნაბიჯი, საშუალება მიცეთ რომ ეს დავგეგმოთ. თუ კი ჩვენ დავგეგმავთ და ის ადამიანი ამ შეხვედრაზე მოდის, ესე იგი ჩვენ ახ უკვე გავთ გადაწყვეტილ ნაბიჯებს. რა გადავწყვეტოთ? დავრეგისტრირდეთ, ვერიფიკაცია გავიაროთ, ინვესტიცია გავაკეთოთ თუ რაიმე სხვა. მეოთხე ნაბიჯზე იხილება ჩვენი მიზნები, მისი მიზნები, როგორ წავიდეთ ცოტა წინ, ხო? ეს ადამიანი დარეგისტრირდა. შეიძლება ამ ადამიანმა, თქვენმა ნაცნობმა, არ გააკეთოს იმპუტში ინვესტიცია, ან პირიქით დარეგისტრირდეს, ვერიფიკაციას გააკეთოს, ინვესტიციას გააკეთოს და ასე შემდეგ, ხო? ასე რა გამოდის, ნახეთ. თუ ეს ყველაფერი გააკეთა ძალიან კარგი, ისედაც უნდა ვითანაშრომლოთ და უკვე ვიცოდეთ რა ვაკეთოთ, მაგრამ თუნდაც არ გქონდეს ინვესტიცია გაკეთებული, ძალიან მნიშვნელოვანია 7 ამოცანა მასალითა დამოხსნათ. რა არის ეს 7 ამოცანა? პირველი არის, როდესაც ვარკვევთ მიზნებს ჩვენი ახალი პარტნიორის, ვეხმარებით სანაცვლო სიის შექმნაში, ვაგეგმინებთ დროს მუშაობისათვის,
ვასწავლეთ დაპატიჟება, როგორ შეიძლება მოხდეს ჩვენ შეხვედრებზე. ვასმენინებ საკუთარ პრეზენტაციას, რომ იცოდეს ჩვენ რა შეგვიძლია. ასე ვთქვათ, ყოველდღურად თუ კვირაში რამდენჯერმე ამას დავგეგმოთ, რომ ის მიხედვით როგორ შეიძლება ახალ პარტნიორთან ურთიერთობა და არ დავტოვოთ მარტო და მასთან ერთად გავიაროთ ყველა შედავება, ყველა კითხვაზე პასუხი, რომელიც მას აინტერესებს. ეს არის ამოცანები. ამ ამოცანებში აუცილებელია, რომ დავგეგოთ მასთან ერთად მიზნები. მიზნები უნდა იყოს კონკრეტული და პასუხობდეს კითხვებზე: ვინ, რა, სად, როდის, რატომ, რისთვის, მისთან ერთად და ასე შემდეგ. პირველი არის ძალიან გასაგები უნდა იყოს ეს მიზანი. მიზანი უნდა იყოს გაზომვადი, არ უნდა იყოს რაღაც უსასრულოდ დიდი და ასე შემდეგ. უნდა იყოს მიღწევადი, უნდა გინდოდეს დაინახო შენ, რომ რისი მიღწევა უნდა ამ ადამიანს. და ეს არ უნდა იყოს თარეზე გაფრენა, თქვათ, ხო, უდრეგულად რომ თქვათ. და აქტუალური უნდა იყოს მიზანი ასევე. აქტუალური ნიშნავს, რომ ის მიზანი, რასაც დაგეგმავს ადამიანი, დღეს იყოს აქტუალური. დღეს. და ახლოს იყოს ჩვენ მისიასთან. ხო? და აქვე უნდა იყოს გასაზრდელი დროები, რა დროში არის ეს ნები გაწერილი. თუ ეს ყველაფერი აკმაყოფილებს ჩვენს კრიტერიუმებს, ეს იგი მიზნები დასახულია. ასევე უფრო მოკლევადიანი მიზნები, რომელიც შეგვიძლია უბრალოდ გავწეროთ, ხო, 5 წლის განმავლობაში რა მიზანი შეიძლება გქონდეს ადამიანს, 5 წელიწადში რა შეხედავ ამ ჩემს ბიზნესთან ერთად, 1 წლის განმავლობაში რა შეხედავ, 6 თვის განმავლობაში, 1 თვის განმავლობაში, 1 კვირის განმავლობაში და ბოლოს ყოველდღიური მიზანი. აი, აქ უკვე კარგად ვიგებთ და გებულობთ ჩვენი ასე ვთქვათ, პარტნიორის, ინვესტორის მიზნებს და მის გადაწყვეტილებებს. ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, იწერება ჩვენს კონტექსში. გრძელვადიანი და მოკლევადიანი მიზნები აუცილებლად იწერება და ეს უნდა იყოს ჩანაშვილი როგორც მასთან, ისე ჩემთან, ხო? და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და თუ გინდათ, რომ თქვენი ოცნებები განახორციელოთ, და აი თქვენი ოცნებები მიიზნებათ აქციოთ, როგორ მოიქცეს ადამიანი, ხო? ერთი თვის სწავლების და ტრენინგების განმავლობაში, სპონსორთან მუშაობის პერიოდში, დაგეგმეთ 10 გაყიდვა მასთან ერთად. 10 გაყიდვა, რომ 2 კვირის განმავლობაში მან მიიღოს უკვე ლიდერის რანგი კატეგორია და კარიერა დაინახოს, რომ მას 2 კვირის განმავლობაში შეიძლება მიაღწია ლიდერისთვის. ამ კარიერას როდესაც ხედავს, ის უკვე გრძნობს, რომ აქ მიღწევა და წარმატება შესაძლებელია, ხო? შემდეგ თანმიმდევრული მოქმედებები დაგეგმეთ. რომ მივახციოთ მაგალითად მასტერის რანგს, საკუთარ კარიერაში წინსვლის გეგმა ყოველთვის უნდა ჰქონდეს ადამიანს. სამ ადამიანს, რომელიც ყავთ გაფორმებული, დაუგეგმეთ, რომ მიეხმაროთ მას გახდნენ ლიდერები და ამ შემთხვევაში თქვენი ახალი პარტნიორი ხდება მასტერი. თუ ეს იქნება ძალიან გაწევრიანებული დროში. და ეს არის თქვენზე დამოკიდებული, როგორ გააკეთებთ ამას, ხო? როგორ დაგეგმავთ, როგორ გაწერთ დროში, რა პერიოდში ექნებათ ეს დაგეგმები? ამის მიხედვით ასე ვთქვათ, გააკეთებთ ამ კვალიფიკაციას, ხო? ეს პირველი თვის განმავლობაში ესე იგი შეგვიძლია ლიდერის გააკეთებინოთ და მასტერის ახალ პარტნიორს და მეორე თვის განმავლობაში უკვე გუნდთან ერთად მუშაობაზე უნდა გადახვიდეთ. მეორე თვეში აუცილებელია მუშაობთ გუნდთან. ასწავლეთ, რომ მან გააკეთოს დუბლიკაცია და ჩართვა მოხდეს მისი სისტემაში და სხვასაც იგივე რო ასწავლოთ და გააგებინოთ, რომ სისტემაში ახალი ადამიანები და ჩაერთონ. ასწავლეთ მათ, როგორ გახდნენ ლიდერები გუნდში და გუნდის შექმნა ასწავლეთ და აი აქედა სამ ლიდერს მიეხმარეთ, რომ მან გააკეთოს მასტერი. სამ ლიდერს სამივე ასწავლეთ, როგორ გააკეთონ მასტერები. აი საოცარი უნარები შეიძლება ჩამოგვეყალიბდეთ ასეთი მუშაობის პროცესში, მეგობრებო, და სწორედ აქედან გამომდინარე თქვენ შეგიძლიათ შექმნათ თქვენი წარმატებული გუნდი. სად არის გასაღები თქვენი წარმატებისა? ეს არის პერსონალური ქსელის მშენებლობა.
თქვენი ერთ-ერთი გასაღები, წარმატების ერთ-ერთი გასაღები არის პერსონალური ჯგუფის შექმნა. ეს არის თქვენი გუნდის შექმნის პრინციპი. გუნდის შექმნარი უნიშნულოვანესი ჩვენ სისტემაში, სწორედ გუნდი არის, რომელიც გეხმარება ყოველ მომდევნო ნაბიჯზე წარმატების მიღწევაში. აქედან იწყება უკვე, ესე იგი, ნაცნობთა სიის შედგენა. ყველაზე დიდი კაპიტალი არის ეს ბაზა, ადამიანის რესურსების ბაზა არის ყველაზე დიდი კაპიტალი. სავიზიტო ბარათები დღეს ისე არ გამოიყენება, მაგრამ უკვე გახდა აქტუალური. ხო? და საიდან იწყება თქვენი წარმატება? საიდან? იქიდან, რომ უნდა შედგეს სწორედ ეს ბაზა. იქ უნდა გამოიყოს ადამიანები ჯგუფების სახით, როგორც დასაწყისში თქვით, რომ სია შედგეს ჯგუფების მიხედვით, და უნდა გახორციელდეს სატელეფონო ზარები. და რა სფეროდან შეიძლება ეს ადამიანები იყვნენ? აბსოლუტურად ნებისმიერ სფეროდან. წარმოიდგინე თქვენი ცხოვრება თავიდან ბოლომდე, ხო? თავიდან ბოლომდე ეს არის მთელი ჩვენი ცხოვრება, რომ გათენდა დღეს, რომ დავიბადეთ მაშინ, მერე საბავშვო ბაღი, მერე სკოლა, მერე ინსტიტუტი და ასე შემდეგ, ხო? აი ეს პროცესები სულ ადამიანების კომუნიკაციაში გავატარეთ. სწორედ ადამიანების კომუნიკაციაში რომ გავატარეთ ეს პროცესები, აქ არის ძალიან დიდი რესურსი, ბაზა ადამიანებისა, რომლებიც ჩვენ შეგვიძლია ამ სიაში შევიყვანოთ. ყველა ვისაც ვიცნობთ, ყველა ვისაც ჩვენ კი არა, ჩვენი მეგობრები იცნობენ, ჩვენი ნაცნობის ნაცნობები და ასე შემდეგ. ასეთი სახით შეიძლება შედგეს ჩვენი ბაზა. საუკეთესო სტარტი იქნება, თუ თქვენ ყველაფერს დაიწყებთ, ასე ვთქვათ, ვარჯიშებს დაიწყებთ, რეპეტიციებს საკუთარ ოჯახში, მეგობრებში, ახლობლებში და საკუთარ ოჯახში. ეს არის ისეთი თემა, მეგობრებო, გნებავთ ოჯახში, ისაუბრეთ და გნებავთ სადაც კიდეც ისაუბრეთ. ყველგან მოგისმენენ, იმიტომ რომ ეს თემა ძალიან აქტუალურია. ამიტომ ჩვენ არ ჩავთვალოთ შეცდომად, თუკი ამას გავაკეთებთ ბიზნესის სტარტს, გავაკეთებთ სახლიდან, ოჯახიდან. ხო? შემდეგი დრო აუცილებლად უნდა კონდეს გაწერილი, იმიტომ რომ ჩვენი დრო ყველაზე ძვირფასია და უნდა ვაფასებდეთ ამას. და აი ამ დროის განმავლობაში, როდესაც ჩვენ დავგეგმავთ, უნდა ვიცოდეთ რა დროში რა უნდა მოვასწროთ. იმისათვის, რომ ჩვენ გავიგოთ ჩვენი დრო როგორ არის გაწერილი, არის ასეთი უნიკალური Google-ის ფორმა, რომელიც შეგიძლიათ ყველამ გააკეთოთ, თქვენთვის საშინაო დავალება, ხო? და გაწეროთ დილის 8 საათიდან თქვენი ყოველ საათობრივი ყოველწუთიერი რა თქმა უნდა აღდგენა, საათობრივი გრაფიკი, გეგმა, თუნდაც ერთი კვირის. ჩვენ აღმოვაჩენთ, რომ აი ამ ჯგუფებში, აი ამ თითოეულ ჯგუფში, ხო, არის ბევრი თავისუფალი უჯრები. რას ნიშნავს ეს თავისუფალი უჯრები? შეუძლებელია მაგალითად დღიდან 9 საათამდე ადამიანი იბანდეს პიერს. 8-ზე ვიბან პიერს, ნამდვილად 9 საათამდე ხომ არ იბანდ. ხო? 10-ზე ვსვავ ყავას, მაგრამ 11-მდე ხომ არ ვსვავ თან ყავას, მიხდით? დაცადე ყავასაც ვარ და დაჭერდება 5 წუთი, 10 წუთი, დანარჩენი 11 საათამდე ნახეთ რამდენი დრო მაქვს. აი თუ ასეთი სახით ჩვენ გავაკეთებთ Google ფორმას, ჩვენ დავინახავთ, რომ ჩვენს გრაფაში ძალიან ბევრი თეთრი უჯრები დარჩება, ძალიან ბევრი. ეს თეთრი უჯრები ნიშნავს, რომ არის ჩვენი თავისუფალი დრო საათობრივად. წუთები კი არ მაქვს თავისუფალი, საათობრივად არ თავისუფალი და ნამდვილად არის ასე. აი ამ თქვენი გრაფიკიდან დილის 8-დან საღამოს 10 საათამდე თქვენ დაინახავთ, რომ ყველა საათი დაკავებული ნამდვილად არ აკავთ. თუ ჩვენ ასე დავგეგმავთ ჩვენ ცხოვრებაში, რომ ეს საათები, რომელიც თუნდაც თეთრი უჯრებით გამოიხატება, თავისუფალი დრო, ხო, დაუთმოთ დარეკვას, ზარს, დაპატიჟებას და ასე შემდეგ, ჩათვალოთ, რომ ეს საქმე უკვე მოგებული გაქვთ. რა თქმა უნდა, ყველაფერს ვიცეთ პროგრამებში და თუ კი ამას ჩვენ სულ სისტემატურად გავაკეთებთ, ნუ რა პერიოდში თქვენ დაგეგმავთ ახლა სისტემატურად თეთრი ცხოვრება 50 წელი ესაკეთებ, მაგას არანი არ ამბობს, მაგრამ თუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში გაქვთ დაგეგმილი მიზანი, ვთქვათ 3 თვეში, 5 თვეში, 6 თვეში, 1 წელიწადში, ხო, და ამას გავაკეთებთ სისტემატურად, გამოდის, რომ თქვენ უდიდეს წარმატებას მიაღწევთ, მეგობრებო. უდიდეს წარმატებას მიაღწევთ და იქნებით ჩართული ამ ბიზნესში 100%-ით. რა არის ამ წარა სისტემატიურობა, რას მოიტანს? დაგეგმილი დრო, პირადი პრეზენტაციები, ახალი ხალხის დაფორმება, დაპატიჟება მათი ვებინარებზე, ტრენინგებზე და პრეზენტაციებზე. უნდა მიაღწიოთ ადამიანების რესურსების ბაზის განვითარებას და გაზრდას,
ვებინარებზე, კონკრეტულ ვებინარებზე უნდა ინტერესებდნენ და დაშნა, ხო? იმუშავეთ ადამიანებთან რეგულარულად შეხვედრებზე, ბიზნეს პარტნიორებთან თქვენი სტრუქტურების. ჩააბთეთ ეს ადამიანების სწავლებაში, ქსელური მარკეტინგის კომპანიის ქსელურ მარკეტინგში. და რას მივიღებ შედეგად, რას მიიღებ შედეგად? თქვენ მიაღწევთ წარმატებას, კარიერას და ერთხელ და სამუდამოდ გადაწყვეტთ თქვენს ფულად პრობლემებს, ფინანსურ პრობლემებს. აი ასეთი სახით ხდება, მეგობრებო, ძალიან ბევრი საკითხი, ასე ვთქვათ, მოგვარება, ხომ? თუ ვილაპარაკეთ ახლა სატელეფონო ეტიკეტზე, როგორ უნდა ვილაპარაკოთ, როგორ მივესალმოთ, როგორ დავემშვიდობოთ, ხო? აი ნახეთ, ოპერატორი გოგოები ფაქტიურად ამოსაკეთებენ ყოველ დღეს არის მათი სამსახური. ცივი გონებით, ყოველგვარი დატვირთების გარეშე და ნერვულობის გარეშე ვეკავთ და ვაკეთებთ ჩვენს საქმეს. ეს ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ ყოველდღურად და სხვათშორის არ იქნება დავლელი, იმიტომ რომ იქნება ძალიან საინტერესო, ხო? ილაპარაკეთ ნელა და გარკვევით. ეს არ ნორმალური. თუ ცოტას მაინც ნერვულობთ ზარების დროს, არ შეტყვიტოთ ზარების დარეკვა, უბრალოდ რეპეტიცია გააკეთეთ ფრაზებით, წინადადებების რეპეტიცია თქვენ თვითონ, სანამ დაიწყებთ ლაპარაკი სტუმართან, ხო? მაგრამ ეს თქვენ თავზე ივარჯიშეთ. ეს არის ახლა ელემენტარული საკითხები, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ სწავლების მის პროცესში, მუშაობის პროცესში. იყავნეზათ იმისათვის, რომ გეტყვიან არას, ან მადლობთ არ მინდა, ხო? ხშირად ასეთ პასუხობენ, ეს არის ან არა, ან მადლობთ არ მინდა, დიახ. აი მას აკეთებენ. და ყოველთვის დავამთავროთ საუბარი, როგორი პასუხი ძაღლა მივიღოთ ძალიან კულტურულად, თავაზიანად, დავემშვიდობა და აუცილებლად იგით მოუხადოთ მადლობა, თუნდაც შეიძლება სამადლობელო არაფერი არ იყოს, ხო? რა თქმა უნდა, ელექტრონულ ფოსტებსაც გამოვიყენებთ იმიჯისთვის და ძალიან ხშირად არის ხოლმე რომ იყენებენ. პრაქტიკისათვის შეგვიძლია ვივარჯიშოთ ტელეფონზე ნებისმიერ ახლობელთან და ასე შემდეგ. რა პასუხს მივიღეთ, რომ გავვარჯიშეთ და მოსაუბრესთან ვილაპარაკოთ გახსნილი კითხვებით. გახსნილი კითხვები ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? არის კიდევ კითხვები, როდესაც ზონდირებას აკეთებს ადამიანის და ეს ძალიან რთულად გადააქვთ ადამიანებს ასეთი საკითხები და არის კიდევ კითხვები, რომელიც ასრულებს საუბარს. ხურავს საუბარს, აი ეს დახურვის კითხვების დასმა საჭირო არ არის ასეთი პრეზენტაციის დროს. ხო? ასე. და არის კიდევ დახურვამდე რაღაცა კითხვები, რომელიც შეიძლება ადამიანებს დასვას. და ასეთი პასუხიც მოდის ხოლმე რომ თქვენ არ გესმით, რას მე რას ვლაპარაკობ. მე მინდოდა მომესმინა თქვენი დადასტურება, რომ ვიცოდე თქვენ სწორად იმახსოვრეთ თუ არა. დადასტურება მჭირდება ამასე, ხო? და ესეთი სახით უამრავი სხვა დეტალებია, რომელიც შეიძლება ჩვენ გამოვყოთ, ვისაუბროთ. და ეფექტური არის მაშინ კითხვა, როდესაც კარგად უსმენ მოსაუბრეს და კითხვას მერე სვავ. იმიტომ რომ თუ შენ მას არ უსმენ, შეიძლება ის უკვე იყოს ნათქვამი. და როდესაც უკვე ნათქვამი და თქვენ კიდე სვავთ ამ შეკითხვას, ხდება შაბეშტილება, რომ თქვენ რაღაცა არ გესმით ბოლომდე, ხო, ვერ ერთგვარად საკითხში. ამიტომ საჭიროა მოსმენა, რომ ზუსტად ვიცოდეთ შემდეგ რა კითხვები დავსვათ, ხო? აი ასეთ საკითხებზე ცენტრალურმანებზე ძალიან ბევრი შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ ეს არის აპრობირებული გამოცდილი მასალა, რომელიც ძალიან კარგად მუშაობს ინვესტორების ჯგუფზე და კომერციული საუბრების დახურვისათვის ეს ასე ვთქვათ, სამუშაო ნამდვილად ჩასატარებელია. მე მინდა რომ თვითონ ჩვენს პარტნიორს უსურვა ჯანმრთელობა, ბედნიერება, წარმატება და ასევე მინდა გისურვოთ, რომ თქვენ ყოფილიყავით იმიჯის მომდანი თქვენი კომპანიისთვის, თქვენ ყოფილიყავით სახე თქვენი კომპანიისთვის და თქვენ გაგკეთებინოთ ისეთი გაყიდვები და ისეთი იმიჯი გქონდეთ, რომ თქვენთვის მოებაძოს უამრავ ადამიანს, ვინც ყავაზეთ შემოგვიერთდება, ხო? იმისათვის, რომ ჩვენ ჩავატაროთ კომერციული საუბრები და ბიზნეს საუბრები, ამისათვის აი ამაზე გადახედვა ნამდვილად გჭირდებათ, ამიტომ გითხრათ. ამიტომ ჩვენ ახლა ამით დახურავთ დღევანდელ დღეს. მე თქვენ დაგემშვიდობებით
რომელს შეხვედრამდე, შემდეგ 4 შაბათამდე. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ნახვამდის.